მოგესალმებით. ბევრი ადამიანი ფიქრობს, ნაკლებ საკვებს მივიღებ, მეც ვიმოძრავებ და წონაში მარტივად დავიკლებ. განვიხილოთ ეს საკითხი, ასევე ვისაუბრებთ წონაში კლების ერთ-ერთ მთავარ მექანიზმზე. წარმოიდგინეთ, რომ ცხიმოვანი უჯრედი არის საწყობი, რომელსაც აქვს სფეროსებრი ფორმა და სახერო ბუშტის მსგავსად შეუძლია მოცულობის მომატება ან შემცირება. მას აქვს შესასვლელი კარები, რომლის მთავარი გასაღებია ინსულინი და თუ ეს კარები გაიღო, ცხიმოვან უჯრედში გროვდება ენერგია, მისი მოცულობა იმატებს და ბუშტივით იბერება. ცხიმოვანი ქსოვილი არის ინსულინ დამოკიდებული. მას აქვს რეცეპტორები ინსულინის მიმართ. ინსულინი განვიხილოთ როგორც ცხიმოვანი უჯრედის ეგრეთ წოდებული ცუდი კარების მთავარი გასაღები, რომელიც თრგუნავს ჰორმონ მგრძნობიარე ლიპაზას აქტივობას, ცხიმების წვას და იწვევს პირიქით მათ დაგროვებას. შესაბამისად, ჩვენი მიზანია ინსულინის გამოყოფის ნაკლები დასტიმულირება. ეს საკითხი ძირითადად რეგულირდება გააზრებული საკვები რაციონის ჩამოყალიბებით. ჩვენს ორგანიზმს სხვადასხვა პროცესების განსახორციელებლად ესაჭიროება ენერგია, რომელიც გამოისახება კალორიებში. მაგალითად, თქვენ დღის განმავლობაში საკვების სახით მიიღეთ 3000 კალორია. მიღებული საკვების გადამუშავებასა და მონელებაზე ნაწილდება კალორიების დაახლოებით 10%. კიდევ 10% ფიზიკურ აქტივობაზე. ეს მაჩვენებლები ცვალებადია, მაგრამ დღის განმავლობაში საკვებიდან მიღებული კალორიების უმეტესი ნაწილი, დაახლოებით 80% ნაწილდება ბაზალურ ნივთიერებათა ცვლაზე. ამ საკითხებზე ჩვენ წინა ვიდეო მიმართვაში ვისაუბრეთ. ეს პროცესებია თავის ტვინის ფუნქციონირება, ორგანიზმის ტემპერატურის შენარჩუნება, სუნთქვის პროცესი და სხვა. როდესაც თქვენ ზღუდავთ საკვების მიღებას, ორგანიზმი გადადის ეგრეთ წოდებულ ეკონომიურ რეჟიმზე. ანელებს ნივთიერებათა ცვლას, ამძაფრებს ჭამის მადას და წონაში კლების პროცესი ფერხდება. შესაძლოა ითქვას, ორგანიზმს დამახსოვრებული აქვს თავდაპირველი წონა და ცდილობს დაიბრუნოს დიდი შრომით დაკლებული კილოგრამები. სწორედ ზემოაღნიშნული ნივთიერებათა ცვლის ცვალებადობა მჭიდროდ ასოცირებულია ჰორმონებთან. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს ფარისებრი ჯირკვალი. მაგალითად, ადამიანს, რომელსაც აქვს თირეოტოქსიკოზი, როდესაც ორგანიზმში ხანძარია, რადგანაც ფარისებრი ჯირკვლის ჰორმონების სისხლში ჭარბადაა გამოხატული. ის წონაში იკლებს, მიუხედავად ჭარბი რაოდენობით საკვების მიღებისა, ნაკლები ფიზიკური აქტივობის ფონზე. პირიქით, ჰიპოთირეოზის დროს, როდესაც კოცონი ქრება, რადგანაც თიროიდული ჰორმონების რაოდენობა სისხლში დაქვეითებულია, თქვენ გაგიჭირდებათ წონაში დაკლება, მიუხედავად შეზღუდული რაოდენობით საკვების მიღებისა, მაღალ ინტენსიური ფიზიკური აქტივობის ფონზე. ცხიმოვანი უჯრედის მოცულობის შემცირების შედეგად წონაში კლების ერთ-ერთი მთავარი ჰორმონი, რომელიც უნდა აღინიშნოს როგორც წონის კორექციის დირიჟორი, პირველად 1895 წელს პოლონელმა ფიზიოლოგმა და მეცნიერმა ნაპოლეონ ციბულსკიმ თავის სტუდენტთან ერთად აღმოაჩინა. ამ ნივთიერების საბოლოო გამოყოფა შეძლო იაპონელმა მეცნიერმა ტაკამინემ და მას ადრენალინის სახელწოდება მიანიჭა. ადრენალინის გამოყოფის საუკეთესო წყაროა ფიზიკური აქტივობა. მაგალითად, თქვენ წონაში კლების მიზნით გადაწყვეტეთ სიარული. დაუშვათ 80 ნაბიჯი წუთში. 1 საათში გაივლით 4800 ნაბიჯს და დაწვავთ 200 კალორიას, რაც დაახლოებით 2-3 ნაჭერი პურის ტოლფასია. შესაბამისად, 1 საათიანი სიარულის შემდგომ 2 ნაჭერი პურის ან დაახლოებით 100 გრამი ციციბურას მიღებით, თქვენ დახარჯულ კალორიებს მარტივად დაიბრუნებთ. თქვენ ალბათ იფიქრეთ, 2 ნაჭერი პურის ნაკლები მიღებით, ზემოაღნიშნული 1 საათიანი სიარულის განხორციელება აუცილებელი არ იყო. ვარჯიშის დროს დახარჯულ კალორიებს თქვენ საკვების მიღებით მარტივად დაიბრუნებთ. მაგრამ
თქვენი მიზანია განახორციელოთ ისეთი ფიზიკური აქტივობა, რომლის დროსაც გამოიყოფა თქვენთვის უკვე ცნობილი ჰორმონი ადრენალინი. სწორედ ადრენალინი წვავს ცხინებს ვარჯიშის დროს და ვარჯიშის შემდგომ ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში. სწორედ ადრენალინი ასტიმულირებს ბაზალურ ნივთიერებათა ცვლას, რომელზედაც ნაწილდება დღის განმავლობაში საკვებიდან მიღებული კალორიების უმეტესი ნაწილი. ადრენალინის გამოყოფის სიმპტომებია: სუნთქვის გახშირება, გულისცემის შეგრძნება, ქვედაკიდურები გრილი, გულმკერდის არეში გაქვთ სიმხურვალე, თქვენი მაისური იქნება სველი და ზურგის არეში ფილტვების ანაბეჭდსაც კი დაინახავთ. ზრდასრული ადამიანის კუნთოვანი მასა ქალებში წარმოადგენს მისი წონის დაახლოებით 30%-ს, მამაკაცებში 40%-ს. სპორტსმენებში ეს მაჩვენებელი შესაძლოა 50%-ზე მეტიც იყოს. ასაკის მატებასთან ერთად ვითარდება სარკოპენია, როდესაც კუნთის მასა და ძალა ქვეითდება. ეს პროცესები დაახლოებით 30 წლის ასაკიდან უკვე იწყება და 60 წლის ასაკისათვის კუნთის მასა შესაძლოა 30%-ით შემცირდეს. სწორედ ამ პროცესების მთავარი მმართველია ჰორმონები. ენდოკრინული სისტემა წარმოდგენილია სხვადასხვა ქარხნებით, სადაც მომუშავე პერსონალის რაოდენობრივი მაჩვენებელი ადამიანის ასაკის მატებასთან ერთად თანდათან მცირდება. შესაბამისად, ქარხნებიდან პერსონალის დეფიციტის ან არარსებობის გამო გამოყოფილი პროდუქცია ჰორმონების სახით მკვეთრად ქვეითდება. ჩვენ შეგვიძლია ამ პროცესების მართვა გაზრებული კვებით, ფიზიკური აქტივობით, ძილის რეჟიმით, საკვები დანამატების გამოყენებით. ასევე მნიშვნელოვანია ნაწლავის ფლორის მოწესრიგება. ბევრ ადამიანს აქვს დისბაქტერიოზი, დისბიოზი და რაც მნიშვნელოვანია, ის, რასაც ქარხანა ვერ გამოყოფს, ჩვენ შეგვიძლია ჩავანაცვლოთ სხვადასხვა ფაქტორების გათვალისწინებით. ბოლო 20 წელზე მეტია მეცნიერები აქტიურად შეისწავლიან კუნთოვანი ქსოვილის ენდოკრინულ ფუნქციას. დიახ, კუნთი ენდოკრინული სისტემის ნაწილია. ფიზიკური აქტივობის დროს კუნთის შეკუმშვის პროცესში კუნთის უჯრედებიდან, მიოციტებიდან გამოიყოფა ჰორმონები, რომლებსაც მიოკინები ეწოდება. მიოკინების კონცენტრაცია სისხლში დამოკიდებულია ფიზიკური აქტივობის ხანგრძლივობასთან და ინტენსივობასთან. მიოკინები საკუთარი რეცეპტორების შუამავლობით ჩვენს ორგანიზმზე ახდენენ სისტემურ ზემოქმედებას, პანკრეასზე, ღვიძლზე, გულზე, თავის ტვინზე, იმუნურ სისტემაზე და სხვა. განვიხილოთ ერთ-ერთი მიოკინი, როგორიცაა ირისინი, რომელიც აუმჯობესებს ინსულინის მიმართ მგრძნობელობას, ეგრეთ წოდებულ ინსულინ რეზისტენტობას. ასევე დადებითად მოქმედებს პანკრეასის ბეტა უჯრედების ფუნქციაზე. ფიზიკური აქტივობის დროს აქტიური კუნთის ენერგიით უზრუნველყოფის მიზნით ირისინი კუნთის უჯრედებში ასტიმულირებს გლუკოზას და თავისუფალი ცხიმოვანი მჟავების წვას. ასაკის მატებასთან ერთად უფრო ხანდაზმულ ადამიანებში ხშირად ვითარდება ალცჰაიმერის დაავადება, როდესაც მეხსიერება და აზროვნება მკვეთრად ქვეითდება. მაგალითად, ადამიანს კარგად ახსოვს წარსული ისტორია, მაგრამ ვერ იხსენებს, რა საუბრობდა 15 წუთის წინ. მას აქვს ლოგიკური აზროვნების დაქვეითება. მეცნიერებმა აღმოაჩინეს, რომ ფიზიკური აქტივობის დროს, მაგალითად, სიარულის პროცესში გამოიყოფა თქვენთვის უკვე ცნობილი ჰორმონი ირისინი, რომელიც თროგუნავს ბეტა-ამილოიდს. ხოლო ბეტა-ამილოიდის დაგროვება იწვევს ალცჰაიმერის დაავადების განვითარებას და პროგრესირებას. ზემოაღნიშნული ინფორმაციებით თქვენ თვალნათლივ დაინახეთ, თუ რაოდენ მნიშვნელოვანია ჰორმონების და ფიზიკური აქტივობის როლი არა მხოლოდ წონაში კლების მხრივ. მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ ზრდასრული ადამიანისათვის რეკომენდირებულია საშუალო ინტენსივობის ფიზიკური აქტივობა კვირაში არანაკლებ 150 წუთი, ან მაღალი ინტენსივობის ფიზიკური აქტივობა კვირაში არანაკლებ 75 წუთი, ან მათი კომბინაცია. ასევე მნიშვნელოვანია
ძალოვანი ვარჯიშების განხორციელება კვირაში არანაკლებ ორჯერ. ხანდაზმული ადამიანებისათვის რეკომენდირებულია კოორდინაციის გასაუმჯობესებელი ვარჯიშების განხორციელება. მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ ბავშვებში და მოზარდებში რეკომენდირებულია საშუალო ინტენსივობის ფიზიკური აქტივობა ყოველდღიურად არანაკლებ 60 წუთი ან მაღალი ინტენსივობის ფიზიკური აქტივობა კვირაში არანაკლებ 3-ჯერ 60 წუთის განმავლობაში. ბევრ ადამიანს არ აქვს დრო განახორციელოს ხანგრძლივი ფიზიკური აქტივობა. კანადაში მაკმასტერის უნივერსიტეტის პროფესორმა მარტინ გიბალამ თავის კოლეგებთან ერთად განახორციელა კვლევა, სადაც აღმოაჩინა ერთწუთიანი მაღალინტენსიური ფიზიკური აქტივობის ეფექტურობა შესაბამისი შესვენების ინტერვალებით. ზოგადად ჩვენ ზონაში ვიკლებ თუ ვიმატებთ, ასევე როგორ ვრიაგირებთ სხვადასხვა სიტუაციებზე, როგორ ვამჟღავნებთ ჩვენს ემოციებს, ყოველთვის ასოცირებულია გარკვეულ ჰორმონებთან. ისწავლეთ საკუთარი ჰორმონების მართვა.